ვაცხობთ უადვილეს და უგემრიელეს რძიან კექსს. დაგჭირდება ერთი კვერცხი, ერთი ჭიქა შაქარი, ჭიქა მაქვს 250 მილიგრამიანი მოცულობის, შემდეგ ერთი ჭიქა თბილი რძე, ამ ყველაფერს კარგად ვურევ და ვუმატებ სამ სუფრისკოს ზეთს. გადავიდეთ მშრალ ინგრედიენტებზე. დამჭირდა 2 ჭიქა ფქვილი, დავუმატე 1 ჩაისკოსი სავსე, გამაფხვიერებელი ავურიე კარგად და შევაერთე ორივე მასა ერთმანეთში. ცომი გამომივიდა საკმაოდ თხელი. ამ ეტაპზე შეგიძლიათ დაამატოთ კაკაოს ფხვნილი, მე დავტოვე აი ასეთ ფრად. შემდეგ გადავიტანე ჩემი ცომი ფორმაში, მე მაქვს სილიკონის ფორმა. სილიკონის ფორმაში ცხვება ოდნავ დიდხანს, ვიდრე რკინის ფორმაში, ჩვეულებრივ ფორმაში. შესაბამისად მე დამჭირდა 30 წუთი. თქვენ კი შეხედეთ, როგორ გამოაცხობს თქვენი ფეჩი და თქვენი ფორმა. ვაცხობ 180 გრადუსზე და ზემოდან გადავაცხი შოკოლადის მინანქარი, რომლის რეცეპტი მე მიდევს გვერდზე. შეგიძლიათ ნახოთ, იპოვოთ და დატკბეთ ამ საოცარი მინანქრით. იმედია მოგწონთ ასეთი ადვილი რეცეპტები. ველოდები თქვენს შეფასებას.